أنزلناه قرآنا عربيا لعلكم تعقلون. نحن نقص عليك أحسن القصص بما أوحينا إليك هذا القرآن، وإن كنت من قبله لمن الغافلين. ღმერთებს შენთვის განსაკუთრებული გულმოდგინებით ზრუნიათ და შეუდარებელი სილამაზე მოუციათ. შენ ასე არ ფიქრობ? სასახლის მეჭუჭლეთ უხუცესი ჰუნიფერი მომგვარეთ. ეს მის სამოში ვიპოვეთ, ქალბატონო. ქალბატონო, ეს იუზარსიფის გაყიდვის საბუთია. ვიღაც შიმონს იუზარსიფი მალიკზე გაუყიდია. ეს საბუთი შენთან კი არა, სასახლის ხაზინაში უნდა ინახებოდეს. როგორც გენებოთ. ისმენთ, ქალბატონო. იუზარსიფი შენთვის მომიბარებია. მინდა რომ ისე აღიზარდოს, როგორც საჭიროა. სასახლეში ცხოვრების წესი ისწავლოს და სხვებზე მოპყრობა. გვჯერა რომ ამას ყველაზე უკეთ სასახლის მეჭურწლეთ უხუცესი გააკეთებს. რა სიტყვი ის, რასაც აკეთებს, ყველაფერ სიყვარულით აკეთებს? ამ მეცხვარე მომთაბარემ არც კი იცის საქრისტვის მოვიდა. სიყვარულსა და პატივისცემასთან არანაირი კავშირი არ აქვს და საერთოდ არც ზრდილობიანია. როგორ მოუხდა ეს სამოსი? ჩუმად. ასე აშკარად ნუაქებთ, გათამამდება. წამოდი ჩემთან. ეს ოთახი ზულეიხასა და ფოტიპარის უახლოესი მეგობრების სასტუმრო ოთახია. ამ ოთახში შეღწევისთვის 7 კარი უნდა გაიარო. კარები თუ ჩაიკეტა, ოთახში ვერავინ ვეღარც შევა და ვეღარც გამოვა. ამ კარების კლიტეები მხოლოდ ჩვენი ბატონის ძვირფას მეუღლეს ზულეიხასა აქვს. ესეც ჩვენი სასახლის შეუდარებელი ხედი. აქედან ადვილად შესაძლებელია დიდებული ნილოსის ცქერა. მოპირდაპირე მხარეს დასავლეთით მიცვალებულთა სამყაროს დანახვაც შეგიძლია. წამოდი.
ეს ზულეიხას საკუთარი ოთახია. ის ძალიან ამაყი და ქედმაღალი ქალბატონია. ფრთხილად იყავი, მის ბრძანებებს წინ არ აღუდგე. წავიდეთ. ესეც მისი აღმატებულება ფოტიფარის მოსასვენებელი ოთახი და საკუთარი ბიბლიოთეკა. ფოტიფარი დიდი ეგვიპტის მეორე პიროვნება. პირველ რიგში უნდა ისწავლო მისსა და სხვა დანარჩენ წარჩინებულ ადამიანთა წინაშე ქედის მოხრა. ესეც სუფარია, მისი აღმატებულება ფოტიფარის პირადი ბიბლიოთეკარი, რომელიც წიგნებსაც უკითხავს. წავედით. ეს ქალბატონისა და დიდებული ფოტიფარის სასადილო ოთახია. როგორ მე იოსები უნდა დავიხსნა? ყველა ღონე უნდა ვიხმარო. მე გამოსავალს ვერ ხედავ. იოსები პატიმარიან ტყვე ხომ არ არის? რაც არ უნდა იყოს მონა. იმ დიდებულ სასახლეში იოსებზე მონას ნამდვილად ვერ იტყვე. ჩიტი ოქროს გალიაშიც რომ იყოს, ის მაინც ტყვეა. სანამ იოსებს მამა მისდარ დაუბრუნებ, ეგვიპტიდან ვერ წავალ. მაგრამ თვითონ არ ნახე ფოტიფარს და მის მეუღლეს, იოსები როგორ უყვართ? მაგრამ არა იმდენად, რამდენადაც თავის მამას, შუამავალ იაკობს უყვარს თავის შვილი. კი, მაგრამ მალიქ, როგორც იოსები ამბობს, ის ეგვიპტეში ალაჰის სურვილით ჩამოვიდა. ეს ჩემი ბოლო სავაჭრო მოგზაურობაა. ქარავანი მოამზადეთ და ბაბილონში უკან დაბრუნდით. ეს მონებისა და მოსამსახურეების საცხოვრებელი ადგილია. უნიფერი გვესტუმრა! უნიფერი გვესტუმრა! ბატონი, უნიფერი გვესტუმრა! ესენი ყველანი ფოტიფარის სასახლეს ემსახურება. ზოგი სასახლეში სხვადასხვა დანიშნულებისათვის შრომობს, ზოგი პაპირუსისა და ბამბის ყანებში მუშაობს. ამჟამად მონათა ნაწილი სხვადასხვა ადგილას მუშაობენ. თითო ოთახში თითოული ოჯახი ცხოვრობს. ძალიან ცუდ პირობებში ცხოვრობენ. დიდებული ფოტიფარი, ურადღებას რატომ არ აქცევს? სასახლის მსახურთა და მინდორში მომუშავეთა მდგომარეობა უფრო უარესია. ჩვენ ამათ საცხოვრებელ ადგილს და ყოველდღიურ საკვებს ვააძლევთ და ისინი დაცულები არიან. შემიძლია მათ სანახავად მოვიდე? რატომაც არა. მაგრამ გახსოვდეს, ფოტიფარისა და ზულეიხასაგან ნებართვა არ დაგავიწყდეს. ესენი ტახტრევანის მატარებელი მონები არიან.
აკკი პაპირუსის გრაგნილები მზადდება. შვიდობა ჰუნიფერს. პაპირუს წერისთვის ვიყენებთ. ჩვენ წერისთვის ცხოველების ტყავს ვიყენებდით. ეს ცხოველის ტყავზე უკეთესია. შენ წერა კითხო იცი? ვიცი, ჭემა გამჩენმა წერაც მასწავლა. ძალიან კარგია. წერის მცოდნე მონა მისი ბატონისთვის დიდებული რამეა. რა თქვი, ვისგან ვისწავლეო? ჩემი აღმზრდელი პატრონისგან. მან ყოველი ენა იცის. კარგი, კარგი. გასაგები. წავედით. აქ ტილო იქსოვება. ტილო სამოსის წარმოებაში გამოსახანებელი ქსოვილია. აქ ყველაზე თხელი ტილო იქსოვება, რომელსაც სამეფო ტილოს ეძახიან. აქ ტილო მხოლოდ სასახლეში მცხოვრებთათვის იქსოვება. ყველაზე უფროსი ფრიფანა ქსოვილები ფოტიფარის საყვარელი მეუღლის სულეიხასთვის იქსოვება. წავედით. ესეც სასახლის ქოთნების საამქროა. შვიდობა ჰუნიფერს. შვიდობა. ეტლმა გავლისას წყლის მილები დააზიანა. შენ უნდა გაგეკეთებინა მილი, რაკენი გააკეთე? ასეთი მილებია, ბატონო? დიახ, დიახ, ზუსტად მასეთი. ყველა დაზიანებულ მილს ახლე შევძლე. ახლა ეს დავათვალიეროთ. აქ საცხობისა და სამზარეულოსთვის საჭირო პროდუქტები ინახება. შენ რა ხომ არ გაგიჟდი? შენ საქმეს მიხედე. ნუ დაგავიწყდება. სანამ არ დაგიძახებენ, ან არ გითხავენ, მანამ პასუხს ნუ გასცემ. ზულეიხა ამაყი ქალია. ზოგჯერ სხვებივით შეუბრალებელია. ესეც სასახლის სამზარეულო. ადამიანთა კლასის მიხედვით სხვადასხვა კერძები მზადდება. მონათა და მსახურთა კერძი ცალკე. სასახლეების მოხელეებისა და დაცვისთვის ცალკე. ფოტიფარისა და ზულეიხას კერძები კი უფრო განსაკუთრებულად მზადდება. განსხვავებული კერძები რატომ მზადდება? უკეთესი არ იქნება ყველასთვის ერთი და იგივე კერძი რომ მომზადდეს? ეს შეუძლებელია. მას როგორ შეიძლება? ფოტიფარისა და ზულეიხას მონებსა და მის მოსამსახურეებზე გატოლება შეუძლებელია. მათ შორის კლასობრივი განსხვავება. ეს იუზარსიფია. დღეიდან ის კერძების განაწილებაში დახმარებას გაგიწევთ. მან წერა კითხვა იცის. ის ჩვენს მიერ დადგენილი ამბრის მიხედვით ყოველ განყოფილებაში საჭირო რაოდენობით საჭმელს გაგზავნის. ხედავ როგორ გიყურებენ. აქ შენ შესახვედრად მოვიდნენ. რა გინდათ,
საქმე არ გაქვთ? საქმე შეუდექით. ჩქარა. იმუშავეთ. წავედით. ეს სასახლის ტაძარია. ფოტიფარი და ზულეიხა აქ ლოცულობენ. ჩვენს ღმერთებს აი აქ ვიცავთ. აი ამ ადგილას. ეს მათთვის განკუთვნილი ადგილია. თქვენს ღმერთებს ადგილსამყოფელი სჭირდებათ? ეს ბუნებრივია. წვიმაში და ქარიშხალში მათი გარეთ დატოვება არაფრით არ შეიძლება. შვიდობა დიდებულ ჰუნიფერს. ინსპექციისთვის ყოველთვის დილაობით მობრძანდებოდით. დღეს ამ მონაკვეთში რატომ შეწუხდით? იზარსიფ სასახლეს ვათვალიერებინებ. მინდა რომ სასახლეში მცხოვრებლებს გაეცნოს. იქ რა ხდება? სასახლეში ზოგიერთი ძვირფასი ნივთი დაიკარგა. ესენი სასახლის შიგა დაცვის გუშაგები არიან. დანაშაულს არც ერთი არ აღიარებს, ერთმანეთს აბრალებენ. გასაგებია. აბა ვნახოთ. ყველას დასანახად ორივე ჩამოსახრჯობია. გასაგებია? ორივე. დანაშაულს თუ არ აღიარებენ, აუცილებლად ასე მოვიქცევით. გეფიცებით, მე არაფერი ჩამიდენია. გეფიცებით, მართლა არაფერი ჩამიდენია. არც მე ჩამიდენია არაფერი. სათითაოდ ილაპარაკეთ, გამაგებინეთ რა ხდება. შეცდომა დავუშვი. იძულებული გავხდი. როგორ თქვა, არ ვიცი. უცებ ჩამეძინა. გურდობის დღეს მე არც კი მორიგეობდი. ვერ ხვდებია ქრისტეს მომიყვანეთ. ბოლოს და ბოლოს დამნაშავეს აუცილებლად ვიპოვით. უკეთესია ახლავე აღიაროთ და ყველაფერი დაასრულეთ ამითი. ის ამბობს რომ მის საგუშაგოსთან მისულხარ. მე? მის საგუშაგოსთან? ტყუილია. ის ტყუილს. მე ქურდობა არ ჩამიდენია. მოწმე არ მყავს, მაგრამ იენიფერი სახაზინო ოთახიდან გამოსვლისას დავინახე. დამინჯერეთ. ამ ხელა სასახლეში შენს გარდა ვერა ვინ დამინახა? დაცვამ განაწესში ყოფნისას ყველაფერი უნდა გააკონტროლოს. არ უნდა დაგეძინა. დამნაშავე ხარ. თუ ხარ, იენიფერი გაათავისუფლეთ, ხოლო ეს ჯარისკაცი საპყრობილეში ჩასვით. მე ქურდი არ ვარ. შემიბრალეთ. გთხოვთ. შემიბრალეთ. გასაგებია. იენიფერ კიპტაი გაათავისუფლეთ, ხოლო ეს საპყრობილეში ჩასვით. იბრძანებთ. ბატონო, მე ქურდი არ ვარ. დამიჯერეთ. ქურდი არ ვარ, გესმით? შემიბრალეთ. წყეული მწყფილიყავი იენიფერ. მოკეთე. იმედი აღ მერთების წყევას გადაიყრები. მოკეთე მეთქი. სიმართლეს რატომ არ ამბობ? ბატონო, მე ქურდი არ ვარ. გეფიცებით, ქურდობა არასდროს ჩამიდენია. მე შემიძლია გავარკვიო ვინ არის ქურდი. არა შვილო, ეს შენი საქმე არ არის. მერწმუნეთ. ხომ გინდათ გაარკვიოთ რომელია ქურდი? რა თქმა უნდა, მაგრამ შენ როგორ უნდა გაარკვიო? მამამ მასწავლა. ის ასეთ საკითხებში ძალიან კარგად ერკვეოდა. დარწმუნებული ხარ? დიახ ბატონო. შეგიძლიათ გამომცადოთ? ამოვცადოთ.
მე ვიცი ვინ არის ქურდი. უკეთესია დანაშაული აღიაროს და სასჯელი შეიმსუბუქოს. სამგაულების დაკარგვის დღეს მე განაწესში არ ყოფილ ვარ, ასე რომ უდანაშაულო ვარ. მე უდანაშაულო ვარ. ქურდობა მე არ ჩამიდენია. მოწმე არ მყავს, მაგრამ იენიფერი სახაზინო ოთახიდან გამოსვლისას დავინახე. მე ვიცი ვინცაა უდანაშაულო, მას არ შეეშინდეს. დამნაშავეც ვიცი. ცოტა ხანში მას ყველა გაიგებს. ჰუნიფერს თხოვ, როცა ვანიშნებ დამნაშავეს თავი მოჰკვეთოს. შეგიძლიათ ამის გაკეთება, ჰუნიფერ? მე მხოლოდ მინდა ვიცოდე ვინ არის ქურდი. ამისთვის რადამონი მზადა. საკმარისია მხოლოდ მანიშნოთ, ყოველივეს დაუყოვნებლი გავასრულებ. რადამონ, ორივემ დაიჩოქოს. ფალები აუხვიეთ. ხელსახოცი მოიტანეთ. ხელსახოცები. კურდ საბოლოო შანს ვაძლევ. თუ თვითონ აღიარებს, შეწყალებული იქნება. მაგრამ მე თუ მივუთითებ, რადამონი დაუყოვნებლივ თავს წააცლის. ქურდი ესა, ხმალი ამოიღეთ. ქურდი ესა, მოკვეთეთ თავი. არა. არა, ნუ იზამთ ამას. ვაღიარე. სამკაულები მე მოვიპარე. მომიტევეთ ბატონო. თავს ნუ მომკვეთეთ. მაბადიეთ, მე მოვიპარე. მე მოვიპარე ბატონო. ნუ მომკვეთ თავს. მე მომიპარე. არ მეგონა ასე მალე თუ აღიარებდი. ყოჩახი ზარსებ. წაიყვანეთ აქედან. ყოჩახი. ყოჩახი, ყოჩახი. შესანიშნავი იყავი. არ მეგონა თუ მოახერხებდი. მადლობელი ვარ. ადექი. შენი მადლობელი ვარ, ეზარსებ. შენ რომ არ ყოფილიყავი, დავისჯებოდი. დიდი მადლობა. იენიფერი შენი უდანაშაულობის დასამტკიცებლად გავაწბილე ამდენ ხალხში, თორემ ამას არ გავაკეთებდი. სულ უდანაშაულოც არა. საგუშაგოს კიდევ ერთხელ თუ მიატოვებ, სასტიკად დაისჯები, გასაგებია. არის ბატონო, მადლობელი ვარ. დიდი მადლობა. კარგი, იუზერსი, წავიდეთ ახლა აქედან. წავედით. ნიჯერია და თანაც ჯგუიანი. დაინახე როგორ გააბა მახეში. ლამაზია და თანაც ჯგუიანი. ო, მართალია. დაუჯერებელია ბავშმა ასეთი რამ როგორ გააკეთა. წარმოუდგენელია. იფიქრა თავს წამაცლიანო და სასტრაფოდ აღიარა დანაშაული. წამოხტა ფეხზე და დაიწყო ყვირილი. არა, არა, თავს ნუ მომკვეთავთ. ვაღიარებ, ვაღიარებ, მე მომიპარეო. დაიწყო ხვეწნა, ვედრება. იზარსიფის ამ ტაქტიკამ ყველა გააოცა. იქ მყოფი ყველა გააოცა. ყველანი მადლობას ეუბნებოდნენ და გაოცებული ემადლიერებოდნენ იზარსიფს. მართალი გითხრათ, ამ ცირფასი საჩუქრისთვის ფოტიფარის მადლიერი უნდა ვიყოთ. იზარსიფმა წერა კითხო ციცის ხალბატონო. დღეიდან ზედმეტ კერძებს ვერავინ ვერ წაიღებს. იზარსიფი ყველა თავის წილს მისცემს, ისე როგორც საჭიროა. წერა კითხვის მცოდნე მონა ბატონისთვის ბევრს ნიშნავს. სად უნდა იცხოვროს?
Sad. Ჯერ არ გადაგვიწყვეტია. Აქ რა გადასაწყვეტი? Რა თქმა უნდა მონებთან. Არა. მონებთან არა. სასახლეში უნდა იყოს. აქ იმ ოთახში დარჩეს გუშინ რომ აჩვენეთ. იუზარსიპ, აბა თქვი მოგწონს ის ოთახი? მადლობელი ვარ. ნებას თუ მომცემთ. მე სასახლის მოსამსახურეებთან და მონებთან ერთად ცხოვრება მინდა. სად და ვისთან ერთად იცხოვრებ, ამას მე ვწყვეტ, გასაგებია? ხომ გაიგე? მონის სასახლეში ცხოვრება კანონებს ეწინააღმდეგება, ქალბატონო. ამან შეიძლება დანარჩენ მონებში შური და აჯანყება გამოიწვიოს. მაშინ როდესაც მე და სასახლის ბატონს ფოტიფარს ეს ბავშვი გვიყვარს, ვის რა ეთქმის? ეს საკითხი გადაწყვეტილია. იუზარსიპ, შვილო, მე როგორც იცი შვილი არ მყავს. გთხოვ როგორც შენი мама ისე მიმიღე. რამე თუ დაგჭირდება, მხოლოდ მე მითხარი. მადლობელი ვარ. საწყალი мама. ღმერთმა მოთმინება მისცეს. კენანის მგლებო, თქვენ გეუბნებით, თქვენ მოგმართავთ. რატომ ზდუმხართ? მითხარით. მითხარით. мама. კლები ლაპარაკობენ? არა, შვილო. მაგრამ ალაჰი თუ ისურვებს, მაშინ აი დაი. აი, ხედა? მოვიდა კიდეც. მოვიდა. мама მოვიდა. ადეკით. რა უყავით თქვენი ძმა? სასუქს რატომ არ მცემ? მგელმა დაგლიჯა, ხომ გითხარი? სტუით. მგელს კითხე და მან უარყო. თქვა რომ იოსების შესახებ არაფერი იცის. მგელმა? კარგი რა мама. მგელმა როგორ უარყო? მე გავიგონე. თქვა რომ იოსები მე არ დამეკლეჯიაო. სანამ ძალიან გვიანი არა, თქვით რა უყავით იუსუფს. თქვით მეთქი. ჩვენ სიმართლე გითხარით, мама. ის მგელმა დაგლიჯა. მგელს ცილს ნუსწამებთ, ეს თქვენ ჩაიდინეთ, როგორც მგლებმა. მოინანიეთ და სიმართლე თქვით.
ალლაჰი მონანიების შანსს ყველას არ მისცემს, განსაკუთრებით კი გულქვა ადამიანებს. ნახვამდის მალიკ, აბაშენიცი თავს გაუფხილდი. მშვიდობის გზა მოგცეს ღმერთ. იუზარსიფი მოიყვანეთ. წლები გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენ ვიქორწინეთ. უკვე ხვდები, რომ ბავშვი აღარ გვეყოლება. არ მინდა, რომ დედაშვილობის სითბო აღარ განიცადო. რამდენიმე წელია, რაც ვიქორწინეთ. რა იცით, რომ მომავალში ბავშვი არ შეგვეძინება? მინდა ისიც იცოდეთ, რომ ჩემი თქვენ და მის სიყვარული ბავშვის ყოლისთვის არა. ჩემო ბრძანებელო. კარგად ვიცი, რომ ძალიან გიყვარვარ ჩემო დედოფალო. ამ სიყვარულის გამო გაჩუქე იუზარსიფი. ვიცი, რომ ასეთი შვილის ხოლა ძალიან გაგახარებს. ბედნიერებას თქვენი სიყვარულის გარდა ვერავინ და ვერაფერი მომგვრის. იუზარსიფი იმიტომ მივიღე, რომ ის თქვენი საჩუქარია. ხომ შეიძლება, რომ ერთ მშვენიერ დღეს ბავშვი შეგვეწინოს? იუზარსიფივით ლამაზი და საყვარელი იქნება ნეტავ. შეიძლება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, მასავი ჭკვიანი და მცოდნე არ იქნება. რა ჩაიდინე ისეთი, რომ ზულეიხა ასე გაგებს? სამკაულების ქურდის პოვნის ხერხმა ყველა გააოცა. სასახლეში ყველა გაოცებულია. ბატონო, დღეს სასახლეში ყველა ამაზე საუბრობდა. ყველა იმას ყვებოდა, იუზარსიფმა იენიფერი როგორ გაგზავნა საპყრობილეში. პირველ სავე დღიდან დაამტკიცე, რომ შენ ზულეიხას შვილობას შეძლებ. ჩემი ყურით გავიგონე, მისი შვილად მიღება უნდათ. ზულეიხა? ზულეიხა ამაზე დათანხმდა? არაფერი უთქვამს, მაგრამ ჩანდა, რომ თანახმა იყო. რაღაც რაღაცებს ყური მოვკარი, მინდა გავიგო რა ხდება. წარმომიდგენია, აუცილებლად იუზარსიფს ეხება. იუზარსიფი გიშვილებია, მართალია? კარგი არჩევანია რა.
მაგრამ ეს ჩვენს ადათ წესებს ყველანაირად ეწინააღმდეგება. იუზარსიფი უცხო და დაბალი ფენის წარმომადგენელია. თქვენისთან არისტოკრატს არანაირად არ შეეფერება. ამაზე ნერვიულობთ. ჩემი შვილი რომ გახდება, თავისთავად დიდგვაროვანი იქნება. კი, მაგრამ ის რწმენას რა ეშველება? რა იცით, რომ ამონის მტერი და ეგვიპტის რწმენის წინააღმდეგი არ იქნება? შენმა ნათქვამმა გამაოცა. იცი რა ქარი მამა, ახალი ნერგი იქეთ-აქეთ ძალიან ადვილად იხრება. გირჩევთ ამ გადაწყვეტილებაზე უარი თქვათ. გირჩევთ. მე უკვე გადავწყვიტე. ამ უსიამოვნო სიტყვების მოსმენა არ მსურს. გთხოვთ. მაშინება მომეცით ბოლო სიტყვაც გითხრათ. დღეს ამონის ჯადოქართან ვიღავი. იუზარსიფის თვისებებზე ვუამბე. იცით რა მითხრა? ეს ბავშვი ზულეიხას მტერია. მას ღმერთებთან დააშორებს და ცხოვრებას საპყრობილედ გადაუქცევსო. წარმოგიდგენიათ? ჯადოქარმა ისიც თქვა, რომ თქვენ მომავალში სხვა ღმერთებზე დაიწყებთ თაყვანისცემას. ამ უაზრობა საიდან როშავ? ის ერთი პატარა ბავშვია. მას როგორც მინდა, ისე გავზრდი. გონი გამიგეთ. ხვალიდან ის ჩემს გვერდში იქნება. მინდა ეგვიპტელთა ტრადიციები და კულტურა შევასწავლო. ამაში შენც დამეხმარები. მე მხოლოდ თქვენთვის ვღელავ. რადგან ასე გნებავთ, ვალდებული ვარ დაგემორჩილოთ, მაგრამ არ თქვათ, რომ ქარი მამამ არ მითხრაო. ბატონი ფოტიფარის კერძების სასახებად მოვედი. იუზარსიფის მოსლამდე არ იქნება. კერძების დარიგება მას ეხება. მან ყველას თავი შეაყვარა. ფოტიფარსა და ზულეიხას მისი შვილად დაყვანა უნდათ. გზა მოგვეცით. სასახლეში მცხოვრებთა სია იუზარსიფს გადაეცით. ყველას იმდენი საჭმელი მიეცით, რამდენსაც იუზარსიფი გეტყვით. გუშაგები საჭმელი 20 კაცზე. კაცზე. ტაძარში მხოლოდ 5 მსახურია. 20 კაცის საჭმელს რატომ ღებულობთ? ღმერთებს არ უნდათ საჭმელი. რა, ღმერთები საჭმელს მიირთმევენ? არა, არ მიირთმევენ. მაგრამ მსახურებმა მათ საჩუქრად კერძები უნდა მივართვათ, რათა აკურთხონ. ღმერთების ამ ნაკურთხ საჭმელებს შემდეგ ვინ მიირთმევს? ვინ? საუკეთესო საჭმელი და ნაკურთხი ტაძრის ქურუმებს და მსახურებს ეკუთვნის. გამოდის, რომ ტაძრის მსახურები 4ჯერ მეტს ჭამენ. ამიტომაც ზუქდებიან დღითი დღე. სასახლის დანარჩენ მსახურებს მუცელი ვერ ამოუძღიათ. ესენი კი ღმერთების ხარჯზე უფრო და უფრო ზუქდებიან. შეხედეთ რას გვანან. ღმერთებმა ჩვენი საჭმელები რომ არ აკურთხონ, ამ შემთხვევაში რა მოხდება? ალბათ გაფუჭდება. ხომ ასეა? ტაძრის მსახურების თუ არ გრცხვენიათ, ღმერთების მაინც შეგრცხვეთ.
ეს გუდიანი იოზარსიპს კარგს არაფერს მოუტანს. აი ნახავთ. აქ ხუთი კაცი წერია. უფლება არ მაქვს ზედმეტი საჭმელი გაგატანოთ. უფლება არ მაქვს რა ვქნა. ეს შენი საქმე არ არის გესმის? ჩვენ ყოველთვის 20 კაცის საჭმელი მივქონდა და ახლაც დავიღებთ. დღეს რამდენიც უნდათ იმდენი მიეცით. ეს საქმე ხუნი ფერმა მოაგვაროს. მერთების სახელზე თავიანთი მუცლებისთვის საშინელებაა. დღემდე ამას ვერავინ ბედავდა. ყოჩახ. გუშინი ენიფერი. დღეს კი ტაძრის მსახურები გააწვილა. წარმოგიდგენიათ? ყოჩახი ბიჭია. დაინახეთ არა ენიფერი როგორ გაუშვა საპყრობილეში. ჭკვიანი და განბედავება უშვია. ჩუმად უნიფერი მოდის. აბა, როგორ მიდის საქმეები? რამე გასარკვევი ხომ არ შეგეკმნათ? არა ბატონო. ტაძრის მსახურებთან შელაპარაკება მოუვიდა. ზედმეტი საჭმლის საღებაზე წინ აღმდეგი წავიდა. ქარიმამაც აქ იყო. ქარიმამა და ტაძრის მსახურები ამ ბავშვს მახეს დაუგებენ. დარწმუნებული ვარ. ბატონის კერძი მზადა, წამოიღეთ. დიახ, ბატონო. შენც წამოდი უზარსებ. დანარჩენებზეც ისე გაეცით, როგორც ადრე. გავედით. იქ უნდა ყოფილიყავით და გენახათ როგორ დაგვწინოდნენ. ყველანი ჩვენ დაგვწინოდა ბატონო. ჰოტი ფარმა ამხელა საქმე ერთ პატარა ბავშვს მიანდო, წარმოუდგენელია. ჰუნი ფარმა განაწესა. დარწმუნებული ვარ, რომ ის ჩვენს ღმერთებს თაყვანს არცემს. თუ მართლაც ასია, რაც არ უნდა დამიჯდეს, ცოცხალს არ დავტოვებ. ნუ ხელავთ. ახლავე წავალ და ფოტიფარსა და ზულეიხას მოახსენებ. იუზარსიპ, იუზარსიპ, სათხარ. რა მოხდა მამისაბუ? რამ შეგაწუხა? შენ ჩვენი ღმერთების არ გწამს? ასე ამბობენ. რისი თქმა გინდა? ქურუმი ჰუბო მსახურებს ეუბნებოდა, რომ იუზარსიპს ჩვენი ღმერთების თუ არ სწამს, არ ვაცოცხლებო. მართლა ასეა იუზარსიპ? ჩემმა ღმერთმა თუ არის სურვა, ისინი ვერაფერს გახდებიან. ჩემს კითხვას არ უპასუხე. ურწმუნო არ ვარ. ალაჰს ვემსახურები. რომელ ღმერთს გულისხმობ? შენი ღმერთი, ჩემი ღმერთი. ყველა ღმერთი ერთია. კარგი. თუმცა სიმართლე გითხრა, ვერაფერი გავიგე. იცი, ჩემს გადასარჩენად ღმერთმა შენ გამოგზავნა. მე მეუბნები? არა, არა. ისე ჩემთვის ვლაპარაკობდი. შეგიძლია წახვიდე. ჩემთან ერთად ითამაშებ? რა თქმა უნდა, სიამოვნებით. ხილადიღავი არ ჩამოვარდე. ერთი გენახათ, ყველა მსახურებს დასწინოდა. პატარა ბავშვმა როგორ შეძლო ტაძრის მსახურის დამცირება?
ვერ გამიგია. ამბობდნენ, რომ ქურუმებს ღმერთების სახელით მიაქვთ კერძები და თვითონ ჭამენ. კარგი, აუცილებლად გავაფრთხილებ. დარწმუნებული ვარ, მას არც ამონი სწამს და არც სხვა ღმერთები. მისი აღმატებულება ფოტიფარი გელოდებათ. სადილის დრო აქ ალბატონო. ეს ბავში დაიმორჩილეთ. ქურუმებს თუ გააბრაზებს, თავის თავს საფრთხეში ჩაიგდებს. ბავში დაიმორჩილეთ, ქალბატონო.